Ese ki itsodit rom pirveli shtabejdilebis mosaxdenat sashvolat 7 tsami gaqt. Martelia pirveli nakhvisas chamoqalibebuli shekhedvuleba shesazlo 90 arits aghmochnes, tuntsa khshir shemtkhovashi mtkhlianad urtiertobis perspektivas gansatsqros. Raqdens pirvel efekts da ra unarebia saqiro imistvis rom kargi shtabejdileba davtovat sxobzen sertot kholo chvenzia tu ara es qoloperi damokidebuli shemoguertnen stumrebi psikhologi Zuram Kheidze, fotokhelovani Marina Kani da modis eksperti Dali Chitaladze arian chventan ert. Intonația, ra intonații, tu v-am văzut cum e salam. Nu e nici salam, nici beton, ci un salam. Adică, ai să-mi spui ce este. Ne mintu de irvela zura, se tocam agamu de vitru, da mere, ce e ninat ca migana, psiholog, ma alba tu prăjobia. Eha, vitru e trameso, es arșeile baro, ai verget cu etro, rame ar vis, avle rahat, eseti var. E trebuie să ne irovne bășigni de răzgând. Ei, n-ați cumiară, modis expertii, vreți că sunteți chat mai este tichelovne bă. Da, irveli, xut Iisus tot ce dite zâmi, roșemo dixarșat gat absolut de tip oropșens garemos, șeni vizualit, ha? Rogor gatvi arogor, șemo xvedi rogor gaiar rogor gairi. Vizual smu cobas xeuli sena. Bela perierte, taim tliano bășii. Da, mere uke, nu pierso gare, frat cum auda, dar nerceni mere, șeni intelecti, da, șeni uke, pirom nebam tlianat. Tlianat complexi chas. Ai saris, ai tlian, mizero. Amis stavla da dat scoba, e ca ce am twist, ai armiți. Armiți, și elba, și elba. Armi picre, magab și elba, este smo ipicro, este cirdeba, ai magalitat și elba mifce consultație, ai rogor șevides, rogor, rogor mihrit, rogor dacides, rogor salamit, cu as, mitmetes romidihas, asta, gindaro, asta, sakmen și ho draga, ca sapsahuri ginda, ravit, cu alfers, ho, niște lubac, visande, ra situație și te ragare moșim midiha. Am asta, niște lubac. Ce am tu ești nu aris halme, tu adamiani mi urabs tu alepși. E batona? O, e zan, cargi, cargi, e si Da, mi urabs. Tu gari deps, e ghic, e ghic, gargul sa acțiul zi, metru elu sa albat. Ho, tu alepși, goni ero, tu alepși, chans halme, ragaț naeri, gans coba, da, gulahti lobat albat. Da, me ore rat mi urabs, me pirada, taris halme, rimili. E batona. Cărgi, pătăm zrut, cu întâi gat mă, cât cu tot mașina este, de cât xamac ne barhe, să aici cum să adamieni, stualip irueli ram de nimic, am ite apuc concret o altă gutra, te irazi accenti, rep cu ani gane, ba mașina de sus irueli tot cutabit adamit. Hoti da, și am și gaci ne de care cu ani las de ozare pe irueli stabil. Ibadă. Zanu, irueli informații, răci, nu de sus are vizual tând a cărui revolu, mara es plat dar nici n-a sumi dăs cu na gamotani limacme, crăgătza, cansa zoloba. Când argina chiatru, adam e mzan la mazie simpatiuri, da, hmaru a moi cu agarari la mazie. Arda, tot așa, cine e ti, tot e cine. Nu e operul. Anu e zaris emoție, re emoție, dar ce ba, se tocă. Ahten stabil, ahten zgavle nas beri ragața. Ti, ce-ți mai era? Otahitski comunicații subiecte, rogurat scopt, u caru certificate de chidie, rogurat scopt, netaș robe. Arat, cu engel la parachevia. Hoda, asero, ahmași, ratkva, da, ce-ți mai luat spasteba, irulei, șehedurile bit, vizualit spasteba, Da, rimel s-a mbăt holme, ce e da, upro zustiro, o tesaric etil din scop. Pentru rimel are, icit, servisul s-a cvezahit, Isus, hoana era da, rimel va da, echit, heba, da, nu, nu, etil din scop, vas hoana era da. Ibat. Ubrat, cu un meoram haresto, trumpiro, stabil, stileba.
ამოკიდებულია თვითონ აღმქმელზე დაც ესე არ არის რომ ანუ არა მხოლოდ ჩვენზე არამედ მასზე არა და სხვა შეიძლება სტაბილურად შეიძლება გაუფუჭოთ ადამიანს ან გაუკეთოთ აი მაგალითად თუ თქვენ ვიღაცაზე არის ეგეთი ძალიან ცუდი ხრიკები გაინტერესებთ თქვენ ხო ესე იგი ვიღაცაზე რომ ვიღაცამ რომ დატოს უფრო დაბალი შტაბილტილებას ან ამ მას შეხვდებიან თქვენ უნდა მიცეთ ძალიან მაღალი შეფასება და აი რომ ძალიან მაღალი შეფასების მოლოდინი რომ გავაჩინე ადამიანს რომ ხვდები სულ არ მეჩვენება ისე როგორც თან ახე პოზიტიურად გა პოზიტიურად ჩავშალეთ ეგარი ხო ასე მეორე ვარიანტი გამოსწელებთ ხელმძღვანელს ადამიანი ხო თუ იმ ტიპის ადამიანის მიმართ მას ადრე ქონდა უარყოფითი ემოცია და თქვენის გაახსენეთ გინდაც ვიზუალით გინდაც ჩაცმულობით გინდაც მანერით თქვენს მიმართ განწყობა უარყოფითი და პირიქით tu pozitivuri konda sahelits ki ai tu vigatsa ragatsi ki qvardat tu mochot imis sahelits tkuenze mokmedebs dadeb ertadeti rats ari shtabrestilebashi am pirlos shtabrestilebashi ari mqari da psikhika etsina agmdegoba akhali informatsiis tmirebas aso tvkat akhali gasorebas ai tvkat erti mkhredan meoreze mqaria da გაცილებით მეტი ძალის ხმა ჭირდება იმას, რომ შეგაცვლევინოთ ინფორმაცია, რომელიც შეუყვალოთ პირველ შტაბერტილებას. ესე იგი მხოლოდ ჩვენზე არ ყოფილა დამოკიდებული, თუ როგორ შტაბერტილებას მოხდენ, თუმცა დამსაქმებელზე. თვითონ მე მახსენდება რამდენიმე, აი ესე მკაფიოდ ერთი შეხვედრა, რამდენიმე ერთი შეხვედრა მკაფიოდ მახსენდება, სადაც რაღაც მოლაპარაკებაზე უნდა მივსულიყავი. მივიდა ნუ ხოლმე ღიმით ყველა ანუ ასეთი ვარ, განწყობით აგერ მიცნობე მთელი ცხოვრებაა, ხო? შევედი ღიმილ და მხვდება სალიკლდე. აუ რასაშენებს. ჩამოვარდი ხელი გამარჯობა როგორ ძანდებით პირველ რაღაც. აი მაქსიმალურად ვთქვით რომ ეს ჩემი ხიბლი თუ კი რამე მისწავლია პროფესიულად, ესე იგი თეატრალურში, თუ კი რამე შემიძენია, გადმოვიღე შინაგანად მონოლოგებს კითხულობ, გადმოვყარე ესე იგი ჰამლეტი, აი აღარ ვიცი რა. შეიძლება ამ სალიკლდის რაღაცნაირად გატეხვა. აი როგორ იცი რა, საბოლოო ჯამში მივხვდი რომ აღარაფერი მე თვითონ აღარ მინდოდა. აი მივხვდი რომ აღარ სურვილი აღარ მქონდა სამომავლოდ, ანუ პერსპექტივაში ამ ადამიანთან არც კარგი, არც აღარაფერი აღარ მინდოდა. ხო. აი ვითომ არც ყოფილა ის დღე. ისე წამოვედი რომ დავხურე ეს თემა, გამოჩდნენ მე საპასუხო და აღარ წავედი. კი ბატონო, აჩიკო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ როდესაც ძალიან მნიშვნელოვანია ის სამსახური, რომელშიც გვინდა რომ შემდგომ დავსაფრთეთ, ალბათ ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოვაწონოთ დამსაქმებელს თავი. თუმცა, რაც აჩვენ უკვე თქვა, ხვდება სალიკლდე და რა უნდა გავაკეთოთ შემდგომ, თუ არის რემე კონკრეტული მითითები. როცა ძალიან გვინდა იმ სამსახურში მუშაობის. ის კითხვას ძალიან ბევრი სწორს, იმიტომ რომ მე იქითან ხარ ეს კომისიის ხშირად ვარ, ხომ სხვადასხვა კომისიაში ვარ და მანდაც გეტყვით, რომ ძალიან დამოკიდებულია ვინ არის შიგნით. კი ბატონო. მე შემიძლია რამდენიმე საერთო თქვა, რას აქცევენ ყველა ყურადღებას მიხანზე. ჩაცმულობას აქცევ. და რო არ შეცდეთ ჩაცმულობას, ჯობია კლასიკურისკენ გადაეხაროთ, ვიდრე რაღაც გამოიგონოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი რისკია. კი ბატონო. ასე თქვა შეცდომის დაშვი. ელეგანტობა არის ყველაფრის წამალი. ხო, სადა. მეორე, არა, შეიძლება ისედაც მოიგოთ, მაგრამ ნუ აქ არ რისკავთ და იქ სერიოზულად რისკავთ და შე. მეორე, რასაც აქცევენ ხოლმე ყურადღებას, გააჩნია რომელ პოზიციაზე მოდის. თუ ახალგაზრდა უნდა აჩვენოთ, თქვათ, ცეცხლი, მონდომება და ენერგია. კი ბატონო. თუ თქვათ, ზედა პოზიცია, სიდინჯე, დაფიქრებულობა და ადეკვატურებას. გამოცდილება. ხო, გამოცდილება. ოღონდისა, მშვიდად, წყნარად და ხედვა. კი ბატონო. როცა აი თუ ისეთ პატარა უნდა აჩვენო, ამასაც გავაკეთებ, იმას არ ხვდები და ხვდები და ცეცხლი. ასეთი რაღაცა. აი ეს იყოს საერთო. დანარჩენი მართლა დამოკიდებულია ვინზის. იმდენად განსხვავებული მოსაზრებებია ხო. და კიდევ რაც თავარია, თუ მართლა თქვენ სულ იმაზე დამსაქმებელზე ლაპარაკი, ფსიქოლოგიურად უნდა გაათანაბრ რომ მდგომარეობა. აი ეს როგორ უნდა მარტივია, ის გირჩევთ თქვენ, მაგრამ თქვენც ირჩევთ მას. წარმოიდგინე რა кай გასაუბრება გექნებოდა რომ იმათ მოეწონეთ და თქვენ უთხრეთ რომ უკაცრავთ, მაგრამ მე არ მომწონხავ. აუცნაური იქნება და მაგას ის თუ გირჩევს თანამშრომლად, შენ ირჩევ უფროსად, მოდი ესე ვილაპარაკოთ, ხო? ეს ფსიქოლოგიური დათრკურვა არ არის საჭური. შედი ხარ დასრულის დასრულთან. კი, გავიგე რომ უფროსი იქნები თუ რაღაცა, მაგრამ ჩემი არჩევანიც არის. ამიტომ აი ეს მოგცემ თავდაჯერებულობას და ისაუბრებ და ნორმალური გასაუბრება გამო. არ არის ეს ენერგიული.
Ეს არის თავი, აი ყოველთვის ჩემი ახლობლები აი ვიცი რომ ის რაღაცა რჩევა მიმწერა, ესე არ ჩაიცვა, ესე ჩაიცვი რაღაცა და ყოველთვის მაგას ვეუბნები, რომ იყავი თავდაჯერებული. შენ თავის გჯეროდეს და აი როცა ეს რწმენა გაქვს შენ შინაგანი და ეს შინაგანი სიმშვიდე, ამას თუ გაქვს და შენ შეგიძლია იმუშაო და შეიძინო შინაგანი სიმშვიდის შეძენა, ამას ბევრი წლები ჭირდება დამეთანხმება ბატონი ფსიქოლოგი და აი ეს სიმშვიდე კიდე სხვანაირად მუხტავს შენს გარშემო, აი რო იტყვია შენს აურას, შენს აი სადაც შედიხარ, ანათებ, არანათებ, რომ გეშინია ყველაფერი რაღაცნაირად სხვანაირად მიდის და ნუ რა თქმა უნდა მას წლები გამოცდილება და ნუ რაღაცა შინაგანი კომპეტენცია აუცილებლად, აი კომპეტენცია როცა ადამიანი პროფესიონალი ხარ, შენ თავის გჯერა და გაქვს უკვე იმდენი წლები გავლილი, რასაც ქვია გამოცდილება ცხოვრებისეული, ეს ყველაფერს ჯერ კიდევ რაღაცა პლუსებს გმატებს, ასე რომ არასოდეს ინერვიულად იყავით თავდაჯერებული და ყოველთვის მოახდენთ შაბეჭდილებას. კი ბატონო, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ აი დამსაქმებელთან, თუმცა დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სოციალური აქტივობა და ხშირად სწორედ ეს პლატფორმები, რომელიც ჩვენ გვაქვს და ვიხენებთ, აი ის ახდენს პირველ შაბეჭდილებას. შეიძლება თუნდაც დამსაქმებელმა მოგძებნოს სხვადასხვა პლატფორმებზე, ნახოს როგორია. აი როგორ უნდა მოვახდინოთ უკვე ინტერნეტში ფიქრში პირველად ეს შაბეჭდილება? მე მგონი მარიზე უკეთესად მართლაც არავინ ვერ გეტყვის ამბავს. კითხვა არის იმაში, როგორ მოვახდინოთ შაბეჭდილება ფოტოთი. კი ბატონო. შენი სოციალური გვერდით მაგალითად. Ну, албат მე ვიტყოდი ასე, რომ ჩემ სტუდენტებს ვასწავლე ხოლმე რა მოქმედებს მაყურებლის ფსიქოლოგიური აღქმის მეცნიერებაც არსებობს. მაგალითად, ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა ამჟამად, რომ მარტივად აღიხსნათ, გონებას გააჩნია ასეთი თვისება, რომ იგი უფრო მარტივად ხედავს სიმეტრიულ ფიგურებს და ფორმებს, როგორიც არის მაგალითად სამკუთხედი, წრე, აი ეს უფრო ურჩევნია დაინახოს, იმიტომ რომ უფრო ჰარმონიულია ესეთი ფიგურები. შესაბამისად, ვცდილობთ ხოლმე რომ კადრში რაც შეიძლება უფრო აკურატული, უფრო სწორად ქართულად რომ ვთქვათ, მოწესრიგებული ფიგურები და ფორმები ჩანდეს, რომ თვალმა აღიქვას, შემდეგ გადასცეს პროცესორს და იქ უკვე ინფორმაცია მიეწოდოს უფრო მარტივად და მოწესრიგებულად. რას ნიშნავს ახლა ეს სამკუთხედები და წრეები, ხო? აი წარმოიდგინეთ, რომ ფოტო არის როგორც ფენოვანი ხაჭაპური. გადასარევი, არ ვარწინავ. ან მაგალითად ნამცხვარი ნაპოლეონი. უკეთეს. წარმოგიდგენიათ ესეთი რამე? ანუ უნდა შევხედოთ ამას გადმოტრიალებულად, როგორც ფენა ფენა. შესაბამისად, თუ ვიღებთ ადამიანს, უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ის უკან კიდე ერთი ფენა და რაც შეიძლება უფრო ისეთი ფონი უნდა კონდეს, რომ წინ დგომ ფიგურას აღვიქვავდეთ უფრო მარტივად. ანუ არ არის ხოლმე რეკომენდირებული, რომ თუ დგას პერსონა მოდელი ადამიანი, იმის უკან იყოს ძალიან ბევრი ფენები, ქაოსი, ინფორმაცია. აი ახლა მე რომ ვლაპარაკობ მაგალითად და იყოს შართული რადიოც, ტელევიზორიც, მუსიკას და სხვაებიც ხმაურობდნენ, ჩემ სიხშირეს ისე სუფთად ვერ გაიგონებთ, ხო? იმიტომ რომ ეს არის ყურის აპარატი, რომელიც შემოდის ხმა. ესე არის ვიზუალურ აღქმის ფსიქოლოგიაშიც, რომ რაც უფრო იქნება მოწესრიგებული, სუფთა და მარტივი, სადა შეიძლება დავარქვათ ამას სადა. სისადავეზე კი არ არის, სისადავე უფრო სტილია. და მე ვსაუბრობ იმაზე, რომ აი აღქმაში ფიგურები ჩანდეს, რაც შეიძლება მკვეთრად, მკაფიოდ, კონკრეტულად და მარტივად. აი, როგორც ბატონმა ზურამ აღნიშნა, როცა ვესაუბრებით, ხო, სიდინჯე კარგია. აი ამ ფოტოსაც გააჩნია პაუზა, სიდინჯე და რითმი. აი სადა ახსენა ჩემთან, რამდენად მომგებიანია პირიქით, კაშკაშა და მკვეთრი ფერები ასეთ შემთხვევაში? Ну, ფერს ალკე ფსიქოლოგია აქვს, რომელიც ალბათ გააჩნია რისით ხმა გვინდა, ხო? ყველა ფერს აქვს არა მარტო ვიზუალური და დეკორატიული, არამედ ფსიქოლოგიური, ენერგეტიკული და ხანდახან თერაპიული დატვირთვაც. კი ბატონო. ჩვენ თუ ჩავეძიებით უფრო ხმათ, სხვადასხვა ლიტერატურა არსებობს, გოეთეს აქვს დაწერილი, იტენსა აქვს დაწერილი კანდინსკის და მალევიჩს, ხო, ფსიქოლოგიაზე ფერის.
წითელი არის უფრო ისეთი რომ მობილიზდე და მაგიტომაც არის რომ ქუჩაში შუქნიშანს აქვს ეს წითელი გაჩერების აგრესიის ფერიც არის თეთრი არის უფრო სიმშვიდე ლურჯი არის უფრო გაწონასწორება და ის რომ ადამიანს თითქოს აღიქვამს სერიოზულად და ასევე რომანტიკის ფერიც არის ხო ლურჯი იმიტომ რომ გვაგონებს ოკეანეს გვაგონებს გალაქტიკას შესაბამისად ყველა ფერს აქვს თავის დანიშნულება და აქვე ვიტყოდი რომ აი ეს უნიფორმები რო არის როკინგზის სხვადასხვა სხვადასხვა ვისი მოფიქრებულია თუ იცით არა მალევიჩის იმიტომ რომ შავი კვადრატი როდესაც მან გამოიტანა თეატრის დეკორაციიდან ეს იყო ფორმულა იმისი რომ შავს აქვს თავისი ენერგეტიკული დატვირთვა ფსიქოლოგიური დატვირთვა და ამის შემდეგ ის იგონებს ექიმების ხალათებს სხვადასხვა ქუჩის სიმბოლოებს შრიფტს აი ამ ჟილეტებს რომელიც ფორთოხლის ფერია და დიდ დისტანციაზე უფრო მეტი დიაპაზონი აქვს რომ ძღოლმაში ამჩნიოს ანუ ყველაფერი იმდენად საინტერესოა ფსიქოლოგიური და მეცნიერული დასკვნებით რომ რა ვიცი მე ვფიქრობ რომ უსაზღვრო ადამიანის ინტერესების სფეროც და ასევე საშუალებები, რასაც შენ ხრიკებს ეძახი, მე ამას მეცნიერებას ვეძახი. გადაზრა, აბა, ნამდვილად შენი თვით გამოხატვა, როგორ შეგიძლია, როგორ დონეზე შეგიძლია შედეგი და თან ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია მაპატიე დალი რომ შეგაწყვეტინე, ეს მინდოდა ერთადერთი მეთქვა, რომ ფოტოგრაფია იმით არის მნიშვნელოვანი, რომ თუ ჩვენ ცხოვრებაში ვახდენთ პირველ შთაბეჭდილებას, ფოტოთი ვახდენთ სამუდამო შთაბეჭდილებას. კი ბატონო. ბატონო, თქვენ საოცრებოთ უნდა კითხოთ ფერებზე, რამდენად მართებულია კაშკაშა და მკვეთრი ფერები გამოგვარჩევდეს სხვებისგან, როდესაც პირველ შთაბეჭდილებაზე ვსაუბრობთ. Ну, это ერთი მოდის საკითხია, მეორეც არის იმის საკითხი, მაგალითად, რა სწორია იყო თქვენი რეპლიკა. გააჩნია რა შტაბეჭდილების დატოვება მინდა. რა გსურს ჩვენ? კი, იმიტომ რომ შენ შეგილია სულ სხვადასხვა შტაბეჭდილი თუ კარგად დაფიქრდები, ერთია, რაც დალი აღნიშნა, რომ რაც ვარ, ის ვარ, მაგრამ მე თუ მინდა რაღაცა შტაბეჭდილი, მაშინ დავიცოდე ეს შტაბეჭდილები როგორ იტოვება და შემილია ეს. ნუ თქვენ შეგილეთ გააკეთე მაგაზე. აა მოდაზეა, მაგალითად, ეხლა არის მოდაში განსხვავებულობა და პროვოკაციულობა. მე მგონი, იმდენად განსხვავებულობა მოდაში, რომ განსხვავებული რო არ ხარ, მაშინ ხარ განსხვავებული. ამაზეა ლაპარაკი. ინდივიდუალიზმი, ხო? ამიტომ და გააჩნია რა მინდა რომ უთხრა. კაშკაშა კი გამოგარჩევს, კი ბატონო, წითელი არის, აგრესიის ფერი, აგზნებია, იმიტომ რომ სისხლთან ასოცირებულია და ყველასთვის განგაშის ფერია. ცხოველთა სამყაროში ის რეაგირებს. კი ბატონო, მწვანე სიმშვიდეა, იმიტომ რომ ბუნებასთან კავშირშია და ასე თქვა და ესეთ მომენტია, ეს ყველაფერი. რომელი კუთხითაც გინდა რომ მიაწოდო ისე შეგიძლიათ შეიძლება რა დამსაქმებელთან რომედღარ გააჩნია რას თავაზობ დამსაქმებელს. რას თავაზობ ეხლა როცა მაცვია თქვა და აი კაშკაშა ფერები წითელი ყვითელი და მწვანე რას ვეუბნები? ან მაცვია მწვანე და შინაგანად ვარ წითელი თამბირის ეს წითელი აი ამ მწვანე ხარავს და ეს ხარ ყვითელი ხელსახაც და იქნება შუქნიშანი მაშინ წითელი და მწვანე და ეს ახლა ეს არის რას იმაშები რა რომ ამ აქედან უნდა გამოვიდეთ რა შტაბეჭდილების და ტოვება გვინდა კიდევ თქვი რომ თუ კიდე დამსაქმებელზე ალაპარაკი ყველა მსგავსი რაღაც არის სარისკო კი ბატონო ხო და თუ უნდა ვიღაცას გარისკოს კი ბატონო მაგრამ ნუ მიგითხარით რომ რაც უფრო მეტი ხარ კლასიკურისკენ მით ნაკლებად რისკავმე იქ შეიძლება კომისიაში ხუთი ადამიანი ხო, თქვენ ერთი რეაქცია გქონდათ, მეორე, მე ეს ხალხი იკრიბება და ლაპარაკობს. თქვენ ამ შემთხვევაში რისკმა შეიძლება არ გაამართლოს. Ну, რა ვიცი, რა გინდა? ხო, იცით, მე ესე ადრე, როდესაც ადამიანი იქცეოდა, ამ კითხვას არ სვავდი, იმიტომ რომ მე მეგონა ეს ხო ჩვეულებრივი კითხვაა, რა გინდა. და იცით, სანამ რაღაც გააკეთებთ, ჯერ გაიცით პასუხს, რა გინდა, იმიტომ რომ მე ჩემ პრაქტიკაში იმდენი აღმოაჩინე, რომ ადამიანები მოქმედებენ და მე რო უსვავ კითხვას, კი, მაგრამ რა გინდა? Уй, რა კარგი კითხვა. არ ვიცი რა მინდა ოგენ. არა, დაწყებული აქვს მოქმედება, ლაპარაკი, ყველაფერი დაწყებული აქვს. ამიტომ რა გინდა და მე რა სტრატეგია ტაქტიკა. სხვათა შორის ფოტოგრაფიაშიც ესეა ბატონო ზურა, აი სულ ვეუბნები ხოლმე მოწაფეებს, რომ ჯერ გადაწყვეტილება მიიღეთ გონებაში, განზრახვა რა არის, რისი ჩვენება გინდა, რომელი ემოციის, რომელი შინაარსის, სათქმელი რა გაქვს. და ფოტოგრაფია უკვე ის მედიუმია, რომ მე შენი სათქმელი გააშუქოს როგორც ვიზუალურად.
magram tu arici risi gadareba ginda ნაკლებად იქნება ძლიერი შენი კადრი. ხო, მაგრამ აი ნახერა არის ჩემი პრაქტიკიდან გამოდივარ ისე ბუნებრივია. რამდენჯერმე ყოფილა შემთხვევა, რომ უკითხავთ არჩი, ხო არიცი ვინმე მსახიობი, აი ესეთი ბიჭი მინდა, ან აი ესეთი გოგო მინდა და უცბად გამხსენებია რა სურვილიც გაუჩნდა ადამიანს, ვისაც ჭირდება ეს მსახიობი. Da, იქვე შევსულ ვარ მის ინსტაგრამზე ან ფეისბუქზე რომ ვანახო და მე თვითონ სახელი გვარიგე, ხდება სხვა, სხვა რა, რას გულისხმობ რომ სულ სხვა ადამიანია. Anu, ცხოვრებაში სხვა არის, მაგრამ სულ სხვა ცხოვრები ცხოვრობ სოციალურ ქსელში და არ გამო, anu, მინდოდა მისთვის ბუნებრივია კარგი საქმე, რომ დამეინტერესებინა, ასე ვთქვათ, რეჟისორი, მაგრამ ვერა იმიტომ, რომ ვიცი, რომ ეს ადამიანი ქერა, ლაღია, ცისფერთვალება, შევდივარ, მხვდება რაღაცენი, აი, ანუ, შავთვალება. აი, ჰერი იგივე, მაგრამ სულ სხვა ტიპაშია. Უბრალოდ რეკომენდაცია მინდა შენთან ერთად ჩემს კოლეგებს, დამწყებ კოლეგებს, სახიობებზე მაქვს საუბარი, მივცეთ რომ ბუნებრივობა ძალიან მნიშვნელოვანია. ბუნებრივები, იმიტომ რომ პროფესია გაქვთ ეგეთი არჩეული და მე იმათ უნდა გაგაფერადონ, ვინც გაკავებე. Ცირა, მე ვფიქრობ, რომ არამხოლოდ სახიობებისთვის, არამედ ნებისმიერი ადამიანისთვის ყოველთვის აი მომგებიანია ბუნებრივობა. Იცით რა არის, შეიძლება ჩვენ ასევე იმაზე ვსაუბრობთ, არიან თუ არა ფოტოგენური ადამიანები, ხო? მე ძალკე შესაბამისად ფოტოგენურობა კიდე სხვა რაღაცაა. ა ფოტოგენურობაზე თუ ლაპარაკობთ, მე შემიძლია კონკრეტული რაღაც რეკომენდაცია მოგცეთ, მაგრამ ბუნებრიობაზე თუ ლაპარაკობთ, ჯობია რომ ბატონმა ზურა მოგცეთ. ბუნებრიობა ნიშნავს საკუთარი თავის დაფასებას და სიყვარულს, თუმცა შენ გეშინია იყო ბუნებრივი, ესე იგი შენ გაქვს კომპლექსი, ოღონდ შენ გაქვს რაღაცა ისე. Და ხშირად ეს აბსოლუტურად მცდარი. Იმიტომ რომ და დროებით მე გითხარით რომ ლამაზი შეიძლება იყოს და ხმა მოიღო და აღარ იყო ლამაზი და პირიქითაცა. ასე რომ ვისაც ამის ეშინია თავის თავი, მოდი ესე ვთქვა, არ უყვარს. Რა იყოს ბუნებრივი? შევიყვაროთ ჩვენი თავი ისეთები როგორებიცაა. აბა იმე დამსახმებელმა რატო უნდა შეგიყვაროს? შენ თვითონ არ გიყვარს შენი თავი და რაღაც იმე დამსახმებელმა. Я бы ხო მენახეთ ადამიანები გინა მამაკაცი გინა ქალბატონი. Რო ეხლა თავის თავი გადაიკეთონ. Da, e amazon, e seti reacție bimakome, e seti bunebri, e rato, rato, mi-te ro. Vela adamieni, are lamaz, tavarie, istavlo, șeni gamuhatu, sașvale, batore. Arar se bubz, adamieni, romelic, ai imași arda inahos, ai fotografii, arda, ai getahmed, tavi stavi, goni, rahața, da, nu e rebaz, rahața, uhuitelici, speri, rahața, ai rahața, gadaikete, tavi stavi, minda homeru, ai rato, șvebi, rala mazigak, nahela, ai perist magaz, nahela, lamaz, tvale, bigak, rad, ginda, ki, მიყვარს კოსმეტოლოგიაში ჩარება ცოტა გალამაზება, მაგრამ ისე არა რომ ვერ გიცნო. კი ბატონო. ხო შეიძლება რომ იყო ის, ვინც ხარ და უბრალოდ გააკეთო შენი თავისაგან უკეთესი და არა უარესი. აი ამის ხელოვნება არის ძალიან, აი ზუსტად ბეწვის ხიძზე გავლა და ნუ ამას თუ არ შეგიძლია შენ ჯობია კითხო ისეთ ადამიანს, რომელიც ამაში დაგიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ცოტა ხნით უნდა შევისვენო.